წყალსაც ვეხვეწევ თუ წამოვიდეს. აჰა. ასპინძის სოფელ ორგორაში მცხოვრები იზოლდა ოგბაიძე ახლად დამუშავებულ საკარმიდა მონაკვეთში წიწაკისა და პომიდრის ჩითილებს რგავს. პარალელურად კი პლასტმასის მილით სოფლის ცენტრიდან შემოყვანილი სასმელი წყლით რწყავს. იზოლდა ოგბაიძე ამბობს, რომ ეს ერთადერთი წყალია, რომლითაც ორგორის 40 კომლიანი ოჯახის სარწყავად რიგრიგობით იყენებს. აი ახლა უკვე წიწაკის და პომიდრის სეზონია და აჰა, ჩითილსაც გავთ და ვართ. ეს უკვე სასმელი წყლის წყლით არწყავთ. იმასაც ახლა რახან მოდის, ამას ვხმარობთ ეს. მეტი გზა რა გვაქვს და სანამ სარწყავი გავიკეთდეს, ამას ვხმარობთ ეს. ოგბაიძეების ოჯახის გარდა ორგორაში სარწყავი წყალი სოფლის სხვა მცხოვრებლების პრობლემაცაა. მარტო ესე გოგო წყალი, ეს სარწყავი წესაა და სას. მარტო დასავთ ეს ლებიოსა და იმას კარტოფილს ვერ ავწყავ. ორგორელების მსგავსად თითქმის 30 წელია სარწყავი წყლის გარეშეა დარჩენილი ზველის 130-მდე მოსახლეც. ამის გამო გასულ წლებთან შედარებით სოფელში დასათესი ფართობების რაოდენობა შემცირდა. თურაც არ და ამინდმა მოგცა ხელი მოცა და სასმელი წყალი გვა ხეზოში რომაც მაგით სარგებლობთ. სასმელი წყალი გვა და აი ბოსტანს უკვე თვალები მოყავს რაღაცაი მოყავს აი მაგით სარგებლობთ. სარწყავი წყალი არ აქვს. ძვიმის იმედზე ვარ დამოკიდებულები ფულების ამარა. თესავ დაახლოებით 1 ჰექტარზე. ზოგი ნაკლებს თესავს. IP ასპინძის მელიორაციისა და სასმელი წყლის ცენტრის ხელმძღვანელი მერაბ ნარიმაინძე ამბობს, რომ მუნიციპალიტეტში წყლის რაოდენობა მცირეა, რის გამოც დათესილი ნაკვეთების გასარწყავიანება ვერ ხდება. ასპინძის 23 დასახლებიდან 2 სატუმბი სადგურით, 2 კი თვით დინების სარწყავი არხებით მარაგდება. დანარჩენი სოფლები კი წვიმისა და ბუნებრივი ხევების იმედადაა დარჩენილი. მოსახლეობა თუ მოითხოვს და სურვილი ექნება თვითონ მოსახლეობას, რომ ჩვენ მოემსახუროთ მერიაც და ჩვენ მზადა ვართ. მოთხოვნა არ არის? არ არის. მოთხოვნა არ არის. ნათესების ურწყაობა და მისგან გამოწვეული ნაკვეთების რაოდენობის სიმცირე, რომელიც ყოველ წელს იკლებს, მხოლოდ ასპინძის პრობლემა არ არის. რეგიონში ნათესვისთვის გამოსაყენებელი სულ დაახლოებით 85000 ჰექტარია, თუმცა მოსახლეობა 34000 ჰექტარს იყენებს. ამ რაოდენობიდან კი ნაკვეთების სეზონზე ნახევარიც ვერ ირწყვება. გასულ წელთან შედარებით მცირედი კლება არის, მაგრამ კიდევ გეტყვით, რომ ეს წინასწარი მონაცემებია და დასაზუსტებელია, მაგრამ ისე ტენდენციით მცირედით, მაგრამ კლება შეინიშნება. თან რო შევადაროთ, სადღაც 900 ჰექტარით რეგიონის მასშტაბში 900 ჰექტარით უფრო მეტი იყო დათესილი. სამცხე-ჯავახეთში არსებულ საირიგაციო სისტემებს ძირითადად თვითმმართველობებში შექმნილი მელიორაციის აიპები იმსახურებიან, რომლებსაც არსებული საირიგაციო სისტემების მოვლა პატრონობა ავალია.